მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ზღვარი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია საზოგადოებრივი ინიციატივის პლატფორმის თავმჯდომარე ბატონი გია პაიჭაძე. მოგესალმებით გია და მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. დღევანდელი ჩვენი საუბარი ძალიან აქტუალურ თემას შეეხება, ის რაც ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში. ერთის მხრივ თამაშ დამოკიდებულება როგორც დაავადება და მეორეს მხრივ ის დამოკიდებულება რაც არის სახელმწიფოს მხრიდან, არასამთავრობოების მხრიდან, მედიის მხრიდან და ასე შემდეგ. ამ თემაზე სასაუბროდ მოგიწვიეთ და რა ხდება დღეს თქვენ როგორ შეაფასებდით დღევანდელ ჩვენს მდგომარეობას? მე უნდა დავიწყო ალბათ სასიხარულო ინფორმაციით, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით, როგორც იქნა თავიდან ჩამოღებული იქნა ეს კანონმდებლობა, რომელიც შემოშევებული იყო ჩვენი ჯგუფის მიერ, რომელშიც თქვენს მონაწილეობდით, საპატრიარქო სამთავრობო კომისია, რომელშიც შედიოდნენ ასევე თითქმის ყველა ორგანიზაცია, სახელმწიფო ორგანიზაცია, ასევე ფინანსური ორგანიზაციები, ეროვნული ბანკი და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი კანონპროექტი დაიდო, ძალიან კარგი პროექტი, რომელიც მიზნად ისახავდა საქართველოს მოქალაქეების განრიდებას ამ ბიზნესის მავნე ზემოქმედებისაგან. ეს კანონპროექტი ჩვენ მე დამუშავებული იყო 2018 წლიდან და უკვე 3 წელია რაც თავზე იყო შემოდებული და ყოველ წელს აი ეს ვიხდებოდა ბრძოლა იმისთვის რომ რაღაცნაირად თავრობას გამოეჩინა ინიციატივა და შემოიტანა ეს ინიციატივა პარლამენტში. ჩვენთან სასიხარულოდ ნოემბრის თვეში პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა ეს ინიციატივა და მე მინდა მიულოცო მთელ ქართულ მოსახლეობას, საქართველოს მოსახლეობას, რომ ეს კანონპროექტი იხილავს ზიშუკს და საქართველოს მოქალაქეებს მიეცემა ამოსუნთქვის საშუალება და საქართველოში ასე ვთქვათ ონლაინ თამაშები და გემბლინგის ნაწილი შეიზღუდება საქართველოს მოქალაქეებისთვის. და საერთოდ ძალიან ბევრს აინტერესებს, რას გულისხმობს ეს კანონპროექტი, თქვენ რო განმარტოთ, აი მაგალითად ვთქვათ, რა კატეგორიის ადამიანები ხვდებიან თამაშგარეთ, ასე ვთქვათ, რომ რა ნაწილი მოიჭრება აქედან, ვინ იქნება დაცული, ვინ ვერ იქნება დაცული შედარებით და რა იქნება, აი ვთქვათ, უკვე იმათვის, ვინც თამაშობს. ანუ პრინციპში სამი კითხვა გამოვიდა, მაგრამ პირველ რიგში ვის ეხება ეს? პირველ რიგში ეს ეხება ახალგაზრდებს. ეს ბოლო კვლევა მაჩვენა, რომ საქართველოში სკოლის მოსწავლეების ასაკებში ძალიან იმატა აზარტული თამაშები დაინტერესება. 2020 წელს ბოლო კვლევა, რომელიც ჩაატარა ESPAD-მა, იქ გამოიკვეთა, რომ სკოლის მოსწავლეების 12% უკვე თამაშობდა ფულზე აზარტულ თამაშებს. ამავე დროს თავის ბიზნესიც მისცა ამ კანონპროექტის დაჩქარებას, გამოტანას. ეს შეეხება პირველ რიგში ახალგაზრდებს 25 წლამდე. მე მინდა ვითხრათ, რომ ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რო ეს ზღვარი, სათამაშო აგრძელი ზღვარი საქართველოში დაწესდა 25 წლამდე. და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი ინიციატივა არის და მსოფლიოს ბევრ ქვეყანას უკვე შეეძლება ეს პრეცედენტი გამოიყენოს თავისი ქვეყნის სასარგებლოდ. ასევე ზღვარი დაუწესდათ საჯარო სამსახურში დასაქმებულ მოქალაქეებს. ასევე ვინც არიან ვინც ღებულობენ შემწეობას და სოციალურ დახმარებებს ღებულობენ, ასევე სამხედროებს, პოლიციელებს, ყველას ვინც ფაქტობრივად დასაქმებულები არიან საჯარო სამსახურში. ეს დაახლოებით ჩვენი გათვლებით სადღაც 1 მილიონზე მეტ მოქალაქეს შეეხო. 1 მილიონზე მოქალაქეს.
ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ და სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ უკვე დაავადებულები არიან გემბლინგით და თქვენ წინალთ უწყით რომ ეს რა დაავადებაა და როგორი ძიმე დაავადებაა და ეს ახლოს ვერც მივა ნარკომანებთან და ალკოჰოლისტებთან ამ ადამიანებისთვის კიდე ცალკე შეზღუდები განისაზღვრა როცა ეს ადამიანები მოხვდებიან ესე თქვათ ბრწყალებში შავსიაში თუ ისინი თავის შეზღუდვას არ განახორციელებენ მათ ოჯახის წევრებს ექნებათ უფლება რომ სასამართლოში შეიტან განცხადი და ამ ადამიანს განაცხადის შეტანისთანავე ეზღუდება სათამაშო არეალში მოღვაწეობა. აი ძირითადად ეს ხალხი არიან მოცული, ვინც ვისაც შეეზღუდება თამაშები. და მეც მინდა გია შემოგიერთდეთ და მინდა გამარტო, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრს უკვირს ეს 25 წელი, მაშინ როდესაც 20 წლის ბიჭმა შეიძლება ცოლი მოიყვანოს, 22 წლის ჩვენ გვახსოვს პარლამენტარებიც იყვნენ, 25 წლამდე რატომ არის შეზღუდვა და ამას აქვს თავისი ფსიქოფიზიოლოგიური, ნეიროფიზიოლოგიური საფუძვლები და ნამდვილად მინდა ორი სიტყვით თქვა მეც, იმიტომ რომ რეალურად მთელ მსოფლიოში ითვლება 21 წელი გარდატეხის ასაკის ბოლოთ. ანუ პედიატრიული ასაკია 21 წლის ადამიანი ჯერ კიდევ პედიატრთან ხვდება. ეს როგორ ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს. და აღმოჩნდა, რომ თავის ტვინის დიდი ჰემისფეროების, ქერქის ის ნაწილი, რომელიც არის პასუხისმგებელი, პასუხისმგებლობაზე, ღირებულებებზე, ქცევით კონტროლზე ყალიბდება 25 წლისთვის. ანუ ამთავრებს თავის ფუნქციას, ასრულებს თავის ჩამოყალიბებას. და შესაბამისად 24-25 წელი გახლავთ ის ასაკი, როდესაც მთავრდება ზრდა, სიმაღლეში ძვლის საზრდელების გადახურვა, შუბლის წილის ჩამოყალიბება და ამის შემდეგ უკვე ადამიანი აღარ იზრდება და შეიძლება ითქვას რომ გარკვეული პლატოა. ამიტომ არის დასაცავი და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ის 25 წლამდე ადამიანმა თუ დაიზიანა ძალიან თავი, იმისი აღდგენა ნაკლებად მოხდება და რატომ? ზუსტად იმიტომ რომ არ არის ჯერ ჩამოყალიბებული ერთი და მეორე იმიტომ რომ ეს არის ასაკი, როდესაც უნდა ისწავლოს, როდესაც უნდა შეუყვარდეს, როდესაც უნდა ოჯახის შექმნაზე იფიქროს, განათლებაზე, განვითარებაზე და თუ კი მთელი ეს დრო მან დაუთმო, ვთქვათ, აი ამ ბეთებში და აი ამ სხვადასხვა საშუალებებში ყოფნას, თამაშს და მთელი დრო ამით ექნა დაკავებული, ბუნებრივია რომ ის ვერ მოახერხებს ვერც განვითარებას, ვერც განათლებას და შემდგომშიც ასაკთან ერთად ძალიან ბევრი პრობლემა შეექმნება. ზოგადად აი ის ადამიანები, როდესაც რომლებიც თამაშობენ ოჯახის წევრს სასამართლოსთან ერთად რისი უფლება აქვს? აქ შეიძლება დაისვას კითხვა, რომ რა უფლება აქვს ჩემ ძმას, მე შემიზღუდოს თამაში ან დედას ან მამას, მე ხო დასრული ვარ. შეიძლება ეს ადამიანი იყოს 28 ან 30 წლის. აი აქ როგორ იქნება თქვენი აზრით? სულაშორის ეს საკითხი იდგა ჩვენმა იურისტებმა და ფინანსო-სამინისტროს იურისტებმაც გაიარეს კონსულტაციები კონსტიტუციონალისტებთან და სულაშორის მიიღეს დასკვნა, რომ ეს არავითარი წინამდებას არ შეუქმნის კონსტიტუციურად. და ადამიანი რომელიც ასე ვთქვათ გასულია ხო მომსახურების ზონიდან და უკვე თავს ვერ აკონტროლებს ხო მას ასე ვთქვათ აი ოჯახის წევრი უძგება მეურვე თამხრი და მას სრული უფლება აქვს როგორც დედა იქნება мама იქნება თუ რომელიმე ოჯახის წევრს აქვს უფლება რომ განაცხადოს ეს სასამართლოში და მე სასამართლოში უნდა გადაწყვიტოს მას შეუზღუდოს თუ არ შეუზღუდოს ანუ ამ შემთხვევაში მოსამართლე თავისუფალია. თავისუფალია გადაწყვეტილებაში და აა ის ასაც წარადგენენ იქ გამადასტურებელ დოკუმენტაციას, ალბათ იქ ორი აზრიც არ იქნება, თუ ადამიანმა რამხელა ზიანი მიაყენა თავის თავსაც და ოჯახსაც. და ეს ზიანი მართლაც არ აიწერება ხა, ერთი არის ფსიქოფიზიკური ზიანი რაც ადამიანს და მეორე არის მატერიალური, ფინანსური, ეს ხო უმნიშვნელოვანესი შემადგენელია. ეს ხო თავისთავად არ აზიანებს მარტო ოჯახს, აზიანებს არა მარტო ფსიქოლოგიურად, არამედ მატერიალურად.
იწევს ყიდიან ოჯახები, საკვე ბინებს ღატაკდებიან, შემოსავალი ვალებს იღებენ. Ну, რა ვიცი, თითქოს კერძი არიან დასულები. ინდონეზიაზე ანადგურებენ ოჯახებს. გარჩებიან საერთოდ. და გიაი, თქვენ ალბათ ბევრი ინფორმაცია გაქვთ და ჩვენ გვაქვს ეს ინფორმაცია და მინდა ამ თემაზეც ვისაუბროთ. რამდენად შეიძლება ეს იყოს ხელისკრა სუიციდისკენ? ანუ რამდენად შეიძლება ადამიანმა თავი გაინადგუროს იმის გამო, რომ ვერ მოახერხა ვალის გადახდა და ვეღარ თქვა სახლში, ან ვეღარ თქვა ნათესავებთან? იმიტომ რომ ამათხო თანდათან ყველა კარი ეკეტებათ. მე ხშირად მითქოს ამ ბიჭებისთვის, რომ დადგება დრო, რომ შენს ყურმილს არავინ აიღებს, ზურგ შეგაქცევს, უბანში რო გაივლი, მოსალმება არ მოუნდებათ, იმიტომ რომ ყველა შენი საუბარი არის დაკავშირებული მასესხე, მომეცი, მაჩუქე და გაუთავებელი ტყუილები, რომელიც არის სიმპტომი ამ დაავადების. ხო? ოჯახის მეუღლის ნივთების დალომბარდებიდან დაწყებული, სახლში აღარაფერის დატოვება, არც ერთი ნივთის, არც ტექნიკური საშუალებების და ბოლოს თვითონ სახლის. და ეს ალბათ ბევრი შემთხვევაა, იცით თქვენს და მეც, მაგალითად იყო ბიჭები იყვნენ, რომლებიც ავღანეთში წავიდნენ იმის გამო, რომ დარჩენო სახლკაროთ ორივეს უმამოთ იყო და დედები ნათესავებთან გადავიდნენ საცხოვრებლად. და იქიდან რაღაცას და ავღანეთში მსახურებაც არ იძლევა იმდენ სახსრებს, რომ ადამიანმა ბინა იყიდოს. ეს არ არის ესე ადვილი, ხო, მოგეხსენებათ. ხო, ხო, აი, იგივე აქ ჩვენი საზოგადოებრივი ტელევიზიის ოპერატორი იყო სანდრო, ძალიან კარგი ბიჭი. როგორ იხვეწებოდა, რომ რაღაცნაირად დამეხმარეთო. ჩვენს ორგანიზაციაშიც იყო მოსული და აი ქალბატონ თამარის ეხვეწებოდა გორჩი დაგიძგებით, ის თამარს უაკონტროლებდა მის აქციებს და რაღაცნაირად გორჩი ედგა ყველანაირად. მაგრამ კაცმა ვერ დაძლია. იხვეწებოდა ეს რეკლამები ამ მომაშორეთო, რო ხედავ რეკლამებზე უკვე აქვე გონება მიმნერდებოდა მაგასთანაც. აი ნამდვილად და სხვაში საზოგადოებრივმა არხმა აკრძალა რეკლამები ამამის მერე, არ ხაღარც გასულა ეს. რამინდა ისე გითხრა ხალდონარინა, ეს რეალურად ხა განხილვა რო იყო პარლამენტში, ხა ჩვენი მოწინააღმდეგე ფრთა, ასე ვთქვათ, რომელიც წარმოადგენდა აზარტული თამაშების ასოციაციას, სულ იმაზე აპელირებდა, რომ აი დაგვიდეთ ეს რა ქვია მონაცემები, დაგვიდეთ მონაცემები, რა ქვია, რატომ არ არის აღრიცხული სუიციდის შემთხვევები. მათ პირად საუბარში უთხარეს სხვათა შორის, ჯერ ისეთი საქართველოში უპრეცედენტო შემთხვევები იყო სისხლის სამართლის საქმის აღძვრისა თვითმკვლელობა მიყვანის მოხლით. აქედან უმეტეს სუიციდის შემთხვევები იყო. 1495 შემთხვევა იყო. ეს კატასტროფული ის არის რა. ნუ ხა ყველაფერი მაინც აზრს არ უკავშირდებოდა რა თქმა უნდა, მაგრამ ამაში უმეტესი წილი მაგათი იყო. მე ვუთხარ აი რა გამოკვლევები. გამოკვლევები ნამდვილად არსებობს და ძალიან ცნობილი სოციოლოგიური ინსტიტუტების ამერიკის შეერთებული შტატების გამოკვლევები არსებობს მაგასთან დაკავშირებით, სადაც მათ ჩაატარეს რამოდენიმე სერიოზული კვლევა და მიიღეს სავალალო შედეგი, რომ შედეგი იყო ასეთი, რომ იმ დასახლებულ პუნქტებში, სადაც დაშვებული იყო აზარტული თამაშები, იმასთან შედარებით, სადაც ეს აკრძალული იყო, 4-ჯერ იმატა სუიციდის შემთხვევებმა. 4-ჯერ. ეს ხო წარმოგიდგენთ რა მაჩვენებელია? და უბრალოდ აი საერთოდ რო არაფერზე არ ქონდეს შეკრებილი ინფორმაცია, მარტო ეს კვლევები რო დადო, უკვე საკმარისია თუ რასთანა გაქვს საქმე. სხვათა შორის იცით, იქ იყო საუბარი იმაზე, რომ რეკლამას ვინ უსმენს და ვინ უყურებს. ეს ხო უბრალოდ თავისთვის მიდის ტელევიზორში და ტელევიზორს არავინ არ უყურებს. იქ ითქვა ისიც, რომ ახალგაზრდობა ტელევიზორს არ უყურებს, ვთქვათ, ნუ დიასახლისები კიდევ არ ითამაშებენ. მოგეხსენებათ თქო. მე მინდა ესეთი რამე ვთქვა, რომ რეკლამის ფსიქოლოგია არის ცალკე მიმართულება. ეს არის გავლენის ფსიქოლოგიაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დარგი. ეს რომ არ ახდენდეს გავლენას, ამდენ თანხას ამაში არავინ არ ჩადებდა. ნებისმიერი პროდუქტი რო გაიყიდოს,
მას ჭირდება რეკლამა და ეს რეკლამა ჩვენ რომცა რუსმენდეთ, რომცა როურებდეთ, მაინც მუშაობს. მორბენალის ტრიქონიც კი, რომელსაც ფილმის დროს ან რაიმე გადაცემის დროს თავისთვის დარბის, იქაც კი ჩვენი არაცნობიერი იმ ინფორმაციას კითხულობს და შემდგომში, როდესაც მოხვდებით რაღაც სიტუაციაში, უნებურად ის მოგვინდება, რაც იქ იყო ჩამოწოდებული. და აღარ ვლაპარაკობ იმ ჭრებზე, სარეკლამო ჭრებზე, რომელიც ერთის მხრივ ძალიან აღიზიანებს ადამიანს და უნდა რომ მალე მორჩეს, იმიტომ რომ თქვათ რაღაც საინტერესოს უყურებს, მაგრამ მეორე მხრივ ეს მას მის ცნობიერებას ძალიან ჭრის და საოცარ გავლენას ახდენს. აი წარმოიდგინეთ მაგალითად ელემენტარული რაღაც კეჩუპის რეკლამა რო იყოს, ხო, რომელიც არის ძალიან ბევრნაირი გამოშვებული. შეიძლება არ ვაქცევდეთ ყურადღებას, მაგრამ მოხვდით რაღაც მაღაზიაში, გვეცნო და რო გვეცნო, ესე იგი გვაგნდობა, ავიღებთ იმას. ახლა ხო არ დაიწყებ გასინჯვას ყველას, ხო არ იღებდი სათითაოდ, ხო არ დაიწყებ ყველაფრის წაკითხვას, იცი რომ ეს კარგია და ყიდულობ. ასეა ყველა პროდუქტი, ასეა თამაშის და მე მინდა აქ ვთქვა ძალიან აგრესიულ მარკეტინგზე, რომელიც აქვს სათამაშო ბიზნესს ჰქონდათ ყოველ შემთხვევაში. ეს არის დაახლოებით 6-8 თვის მერე, როდესაც მოთამაშე არ თამაშობს, ხო? და არ გამოჩდება, მას უსვამდნენ თანხას 50 ლარს ან 100 ლარს. აი ამის მომსწრევ მე პირადად ვარ. ეხლაც არის ეგ. ძალიან ხშირად აკეთებენ ამას და მე ვიტყვი ერთ რამეს, ზოგადად ეს ადამიანები ამ დაავადებას ახასიათებს ციკლურობა. ეს ციკლურობა დაახლოებით ეს 8 თვის მერე, თავშეკავების მერე, აი როგორც დიფსომანიის შემთხვევაში იწყება ახალი ტალღა. ამ დროს უმძაფრდებათ ეს. უმძაფრდებათ, ისევ ახს პოზიტიური გამოცდილება ახსენდებათ, მოგებები და არაწაგებები. მე ისიც ახსენდება, რომ მე ხომ შემიძლია თავის დანებება 8 თვე დავანებე. ამასაც ერთხელ ვითამაშებ. და ამ დროს დაუსვამენ თანხას, რომელიც არ არის სხვა რამისთვის, ახლა ხო შეიძლება ადამიანმა გამოიტანოს და წამალი იყიდოს ან საჭმელი, არა. ეს არის თამაშისთვის და შეიძლება საერთოდ რო არ უფიქრია იმანაც კი ითამაშოს, იმიტომ რომ ეს ესეთი ფულია, ხო, არ არსებული და გავერთობი მაინც. აი ესეთი აგრესიული რეკლამა, რომ რაც არ უნდა ჩართო. ეგ მაინც რეკლამა არ არის, უფრო მავნებლობაა. ხო, ეს ხო აგრესიული მარკეტინგი, ხო, რომ რაც არ უნდა ჩართო, მე შევდივარ ნებისმიერ ბრაუზერია თუ ნებისმიერ, რა ვიცი, ვეძებ ინფორმაციას და პირველი რაც მივარდება არის ეგ. და აი ამასთან დაკავშირებით როგორ წარმოგიდგენიათ რეკლამა რას იზამს, როდესაც აიგზალება და რამდენად აიგზალება, ეს არის საინტერესო. ეს ეხება ყველა სივრცეს თუ მხოლოდ თქვა ძალიან სხვათაშორის მე ახლა მქონდა პირადი საუბრები თავრობის არომატგენებთან, ეგ რაღაცები გათვალისწინებული იქნა, პატარა ესეთი ხროლები დარჩა, მაგრამ ალბათ ის ხროლებიც მალე ამოიქოლება. ეს დაუტოვეს ასე თქვა სასუნთქი ბიზნეს. ძირითადი რეკლამები აბსოლუტურად ასე როგორც ელექტრონული ფორმით, ასე გარე ბილბორდების ფორმით ყველაფერი იგრძნობა. ერთადერთი რაც დატოვეს ეს არის სასაზღვრო პუნქტებში და აეროპორტში ბილბორდზე შემოსასვლელებაში, რა ქვია, სიდასივრცეში. და ასევე თორაცები ამ ის აწემიანი ამოიღეს და მხოლოდ გამოცხადება დატოვეს სპონსორების შემთხვევაში სპორტული გადაცემების. ეს არის სულ და სულ დანარჩენს ყველაფერი იგრძნობა რეკლამა თავიდან ბოლომდე. ანუ თქვა და ეროდეს რეკლამა აღარ იქნება საერთოდ, აღარ იქნება რეკლამა საერთოდ. ნუ ტელევიზიაში არ იქნება, მაგრამ აი ეს სათითაოდ მე და თქვენ მობილურში რო გვიმართება. ეგ გამორიცხულ ეგ იგივე ის არის, ოკეი, ეგ აღარ იქნება. მაგალითად სპეციალურად იყო გამოხოლებული პროგრამა, ეგ იგივე ის არის შეთავაზება. ხო და მაგი ძალიან დიდი სანქციებია, ახლა 10000-დან 20000 ლარამდე არის თითოეული ასე შეტყობინების გაგზავნა თუ დამწყისდა რო გააგზავნეს ეს შეტყობინება. და მე რამდენიც ვიცი, საკმაოდ შეიზღუდა მათი ბიზნესი, კი არ შეიზღუდა, უფრო დამძიმდა გადასახადების მხრივ, ხო? თქვა უფრო აეწიათ მათ საგადასახადო პროცენტი. 70%-ამდე აეწიათ. და მაგაზე არიან ცოტა უკმაყოფილოები კიდე. მაგრამ რამდენიც პრაქტიკა აჩვენებს, მათ ეს ძიმეტურსაც არ დააწყება. უბრალოდ ცოტა მოაკლება ჩემოსავალი, ძიმეტურსაც არ დააწყება.
და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს მიუხედავად ამ 70%-ის მე არ დავასახელებ არსებობს პროდუქცია, რომელიც უფრო მეც ხარჯავს მაგალითად რეკლამაში 80-90%-ს და მაინც აქვს ძალიან დიდი შემოსავალი. და როგორც ჩანს მათი ის გასაგებია წუხილი, რომ აღარ ექნებათ ფული, მაგრამ ამ შემთხვევაში გასალცარი არის თქვა იმ ადამიანების აღშფოთება, რომელთაც თითოეულ მათგანს ხო შვილები ყავთ. ხო, ყოველას ოჯახში არის ბავშვი, ღმერთმა ამრავლოს ბავშვები და ახალგაზრდები და რა გარანტია გაქვს, რომ შენი შვილი იგივეს არიზამს? მეტყვი იქ იყო ესეთი ფრაზა: გაზარდეთ შვილები და ნუ დაზდევთ სხვებს. აი ეს ამ ქვეყანაში, სადაც დედების დიდი ნაწილი გასულია საზღვარგარეთ საშრომელად, ბებიებთან და დეიდებთან და მამიდებთან დარჩენილი ბავშვები არიან, მოზარდები, პატარა ბავშვები. რა თქმა უნდა, შეიძლება ჯერ დედამაც ვერ მოახერხოს, რომელიც მუშაობს, ასეთი კონტროლი, რომ რას უყურებს და რას თამაშობს მისი შვილი. მით უმეტეს სხვა და შესაბამისად, თუ კი სახელმწიფო მხრიდან იქნება რაღაცა გარკვეული, მოდი ესე ვთქვათ, რეგულაციები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია მართლაც თითოეულის ოჯახისთვის, იმიტომ რომ ცოტა არ იყოს ესეთი, მე ძალიან გამიკვირდა ეს ფრაზები, როდესაც ქალბატონებისგან გაისმა სწორედ, რომ თქვენ შვილებს მიხედეთ და ნუ დასწრეთ. ესენი ვერაცნობიერებენ თუ რას უნდა საქმე, ხა, მე ესე ვფიქრობ. ეს რა არის ისე, რომ როცა ადამიანს რაღაცა გარკვეული შემოსავალი აქვს, მე ვფიქრობ, ესეთი უშრომელი შემოსავალი უბრალოდ სხვის ხარჯზე ერთი კლანი დიდდება მოსახლეობის გაღატაკების ხარჯზე, ხო? ეს პატარა ფული კი არ არის, ეს არის ასიათასობით და მილიონობით და მილიარდების ბრუნვა, 35 მილიარდი აქვს ბრუნვა, 35 მილიარდი ბრუნვა. ეს იმ დროს, როცა მთელ საქართველოში ბიზნესის ბრუნვა არის 114 მილიარდი წლიური. ამათ 30, ესე იგი 30% ფაქტიურად ამათ ხარჯზე მოდის ბრუნვა. ეს რა ფული არის? ეს არის საქართველოს მოსახლეობის ჯიბიდან ამოცლილი ფული, უმეტესწილად, ხო? ესენი საუბარიც იმაზე მუშაობენ, მაგრამ ძირითადად საქართველოს მოსახლეობის ამოღებული გაღატებული ფული. ეს ფული, რომელიც გამოთავისუფლდება, თქვენ წარმოგიდგენიეთ, ეს ეკონომიკაში როგორ ცვლილებებს მოახდენს. ის ხალხი, რომელიც ფიქრობდა, რომ აქ რაღაცას სარგებელს ნახავდა, აქ უკვე უბრალოდ ამ ფულს, რომელსაც ამათან აღარ მიიტანს, წავა ამ პურს იყიდის სიტყვაზე, ან რაღაცა საქონელს იყიდის. ეს საქონელი კიდე ფულად გადაიქცევა და ეკონომიაში, ეკონომიკაში იბრუნებს. ეს რა ფულია? ეს ფული ისა, რომელიც ამათგან ამოდიოდა, შედიოდა ამ ჯიბეში, არავითარი პროდუქტი არ იქმნებოდა, უკან არ ბრუნდებოდა და გაედინებოდა საქართველოდან. ეს იწვევდა ინფლაციასაც, იწვევდა და მოსახლეობის გაღატაკებასაც იწვევდა. აი ეს ამაზეა საუბარი. და ძალიან მნიშვნელოვანი ერთი არგუმენტი მათი ამბობენ, რომ აი საქართველოში ვერ ითამაშებენ, ითამაშებენ სხვაგან, ყველაფერს ვერ დაბლოკავთ. ახლა ძალიან ბევრი ქვეყნის მაგალითი ვიცით ჩვენ, რომ იქ იქაური ადამიანები ვერ თამაშობენ, ხო? იქ ესე ადვილად ვერ შეხვალ, ვერ ითამაშებ. ძალიან ბევრ ქვეყანაში, ბევრ შტატში საერთოდ არც განიხილება, არც ონლაინ თამაში, არც ხმელეთის კაზინო. იქ არის რაღაც ლოკაციები, სადაც შეიძლება ადამიანს წავიდეს და თუ აქვს ამდენი ფული ითამაშოს. და ამერიკის შეერთებულ შტატებში, რან როგორც არ უნდა ვისაუბროთ ჩვენ, ზოგჯერ ადამიანები ისე გაივლის მთელი ცხოვრება, რომ შტატიდან არ არიან გასულები, არა თუ ახლა ვთქვათ წავიდნენ და გაფრინდნენ ვთქვათ რაღაც იმ ლოკაციაზე, სადაც არის თქვათ კაზინოების ქალაქი, მოდი ესე ვთქვათ, ხო? და ეს ალბათ ძალიან დიდრების და ძალიან რაღაცა აბსოლუტ სხვა კატეგორიის ხალხისთვის. მაგრამ განსხვავებულ ქალბატონ მარინა, მაგრამ იმიტომ რომ ახლა ამერიკაში და ევროპაში უმეტესწილად ლაბარაკო იქ შედიან გასართობად, ხო? რაღაც გარკვეული თანხა აქვს, რომელსაც დახარჯავენ და გამოუშვებენ, ესე ვთქვათ, ორთქს. საქართველოში როგორ არის? საქართველოში თამაშობენ გამდიდრებისათვის და აკვია მოგებისათვის. Ну, ეს ყველა ქვეყნის ეს არის, აკვია, ასე თქვა, შავი ჭირი, სადაც მოსახლეობა, ასე თქვა, დაბალი დონის შემოსავლებით არიან. ხო. იქ სადაც ახლა ეს ევროპაში და მე სადაც უფრო მაღალი შემოსავლები აქვს, ისინი არ ფიქრობენ, რომ არ არის ეგ დიდი პრობლემა მაგათთან და ასე აქტუალურად არ დგას რა.
Հաշվ ես եղամ եկ անադել եպ թանետատ վարոյթը ասոցիացի աշի, դա սակմավ դիտ պրոբլեմատ գանի խիլեպա, իկաց ես գեմբլինգի, դլուդոմանի է, արի ձալիան դիտի պրոբլեմա, դա ծերյոզ ուլի, պրևենցի ուլի, դա սխամուշավովիմ Դա իս ռոտեսաց դղես գույումնեմի անոպոնեն դավի մասրով կադավա իատաք կեշը չի էրթի, դա մե օր է մողտեղա իսրով, ոտքոտ կայդին է բա թանխա սազղոր կայդայի համազեր ապասուխի մոյիս մինետ ուտքոյն։ Չեն կոմիսի Հոմելից ամեն մրդուլևիտ մուշավով է։ Սխաշոր ես մացի դիտի դամսախուրի է բարով այս հետի խելզ կամազույս աղմովրոս թլիանատ։ Եխա ռաղթ է բաքա։ Ես էրով իատակուշի գադավիտ ես, ես է բերգադավա, ա� Եկ իկունեն ամիս օրգանիսատորեմի դա ամեսի մունացիլ է էվի։ Ամիտով ես հաղաց սիստեմը չամուղալիմ որա։ Ես սիստեմը ասի ադույլած արխալիմ դեղա։ Միտում է տեսրով եխլա չյնս օրգանույս իմ Ես իատակշուտ է արգադավուկ էրա վերգադավա, դա ես պեսպես վերսատ վերգայիտ կամս, դա ամիսատուս մինդա մադուլովան մողուխատով շենակա սակպել սամինիստրոս ասետի գուլմոտգին է մուշովովիսացուսրով, Համդույատ հմետոտք են վարդ ամիս մոմցրել ուզիսացի գոամազիկ ամատիրով այս վեր մողթեմը, դա չու եմ նախետրով ես մողթա, մարդլած աղարարս է, բովս ես էխաշեից գրբով իղացը սատղաց են իձլավ է բակուչաշիրացը Ասև է չյան սու գաղսուտք էր, մոց ուղուլիք ուղավդան է սիլքնետից դա աշե գիտերտ այդի սպեսիալիստ եմ է, ռոմելասուտք էսրով սրուլիդա չեսզլվելի է ամիսի շեզղուզվա, դաբլուկա, նեբիսի մերի սայիտեպիս, ասև Իսայիտ էպի, ռոմլեպսեց մած սաշոյել է եքրեմ ասոր գավիտին են դա սիտղոտ, իթամաշոն է սայիտ էպի խոլը դաբլոկիլ է իքնելա, ասև դաբլոկիլ է իքնելա, խոլ այս գադարիցխևի ռոմլի թացաս մած չէ եզլելած մնացիլ Եխա թույ գրաղաց խորելևի իքնելա դա, վիղաց եխա ձալիամագարի բեյարի են դա, կոմպիտորդ է, նու է թիտորուլաս համաս վերգամո եկի դեվիտ, ես ասետքատ դիդամին ծարակնից։ Եկ ծես առարգով, ա Եկ ողորդուսի խոզա իքնեմա գիտեղա։ Արսեպով են խակերեպիր, ումսես պենտագոնիս ինպորմացի է։ Ինպորմացի էմի գավուակ դա։ Համս նամդիլոտ չույն ամիս միզանի առավակ նամդիլոտ։ Նամդիլոտ էսից արմողու� Դա ես արի ձալի ենք արգի իմիտորով ռիալուրատ իսրոմ շեիցլ է բարատքվանում դա տուրիստի չամովիտ ես դա իթամաշոս դա համաս վերոյն վեր դա ուշլիս, դա խոմարարի գանսխովա ուծխոյելեպսը դա կարտվելեպշորիս համ կանոն պրո մատ խոմար ես գուտեպատ, նակլեպատ ես գուտեպատ, վիտրե կարտվելեպս, անասակոպրիվատ է։ Արարի կարտվելի ես կանոնի, էրդի ասպտ սխեինս, սիտպած է եխա, սխուսի շվիլի, չեմի շվիլի, ոս խոմդեպա եկ արմումց, ոս ծայերթուս, ջոբդարով ուծխոլի մոգալակ է վիտ, ու պրո � Դա շեմ դեկ ես ենի խուտեմի են ամատ մարդու խեպշի։
ეს ბავშვები მაინც რომ დაცული ყოფილიყვნენ, ახლა შენიშვილი რომ გააგზავნე სიტყვაზე სათბე საუგარეთ და იქ სახელმწიფო ასე თქვა სახელმწიფო დაგებულმა ხეში მოიხვდები, ეს ძალიან რაღაც დიდ უსიამოვნებას აქ 18 წლამდეა კი უცხოელი მოქალაქეების, რაც რა ვიცი ხე მაგ არ მომეწვა განმაჟღერეთ კიდევაც მაგაზე, მაგრამ ახლა სახელმწიფოს თავისი ინტერესია კიდევ და რაც შეეხება ახლა მაგ მინდა მოსახლეობას კიდევ უთხრა, რომ ეს ამით არ დამთავრებულა, ეს იყო პირველი ეტაპი სამუშაოები, რომელიც შესრულდა და ასე ვთქვათ დღეს დამტკიცდება და ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ სულ მალე დავიწყოთ მეორე ეტაპი სამუშაოებზე, რომელიც ითვალისწინებს მთლიანად ამ მიწის კაზინოს და სათამაშო ბიზნესის მოქცევას ორ ლოკაციაზე. ასე თქვა, ერთი იქნება აღმოსავლეთის ლოკაცია, მეორე დასავლეთის ლოკაცია. ბატონო, პრემიერ-მინისტრი კი გააჟღერა, ცოტა, რა ვიცი, მე მგონი ნადრევად იყოს, ალბათ შეიძლება თვითონაც, მაგრამ აი მას უნდა რომ აი გონია შემოაწყოს, ესე თქვა, ეს ლოკალური ჰაბი ხმელეთის კაზულზე. ხმელეთის კაზულზე ლაპარაკი, რომ ეს არ იყოს ახლა ყველგან გამისაწვდომი და ყველა ქალაქში. ალბათ მხოლოდ ორი ლოკაცია იქნება, ჩვენ ასეთი დათქმა ქონდა, რომ დავამთავროთ ეს პირველი ეტაპის სამუშაოები, რომ მე საბუნებრივად რომ გადავალთო, მე გავსაზრდოთ ეს ორი ლოკაცია, ერთი აღმოსავლეთის მხარეს, ერთი დასავლეთის მხარეს და ამით შეიძლება სხვადასხვა ამ კაზინო ხმელეთის კაზინოშიც მე არ დავასახელებ ახლა იმ კაზინოებს, იყო ზოგან იყო დათქმა, ვთქვათ $100 იყო ბარიერი, უნდა გადაეხადა ადამიანს შესვლაში. ეს ისეთი ბარიერია, რომ აი ჩვენი ვთქვათ ის მოსახლეობა, რომელსაც ვთქვათ $100 მისთვის ძალიან დიდი ფულია, ვერაფრით ვერ შევა სათამაშოდ. გამოდის, ხო? და ვთქვათ შესაძლებელია ეს ბარიერიც არ იყოს ცუდი ამ ლოკაციებისთვისაც. და ნამდვილად ახლა იგივე უცხოელი ბიზნესმენი, რომელიც აქ ჩამოდის გასართობად და სათამაშოდ შეიძლება ვერ დაუშალო, ახლა ის თუ თამაშობს და აქ რაღაც ბიუჯეტის თემა შემოდის და მე მივხვდავთ იმისა, რომ იმაში იმ პათოში გეთანხმებით, რომ საერთოდ ეს ფული ამ ფულით გამდიდრებული სახელმწიფო იგივე ნარკო ბიზნესით თუ აი ამ რაღაცა გავს ერთმანეთზე ძალიან დაახლოებულია რა. აი ნარკოტები გაგიყიდეა ოფიციალურად რაღაცა იმითი რა ქვია უცხოელებისთვის და საქართველოს გინდ ეს გითამაშია. ნუ ადამიანი თუ დაავადდება მაგითი და მე სამკურნალოი ხდება და მე ასოციალური გიხდება და კარგა უკვე ადამიანს, ნუ რაზეა ლაპარაკი ახლა. იგივე მიმართულება აქვს მაგას და მე თქვენ ჩემზე უკეთესად იცით, რომ ეს დაავადები თავისი მამნებლობით უფრო მაღლა დგას კატეგორიით, F კატეგორიაში უფრო მაღლა დგას ვიდრე ნარკომანია. ნარკომანს თუ ასე თქვა კურნალობით რაღაცას მაინც მიიახსევ, ამის რა ქვია, მასშტაბური სიტუაცია უკვე უკურნებელია ფაქტიურად რა. თუმცა მაინც რაღაცნაირად ოპტიმისტურად ვიყოთ, იმიტომ რომ ადამიანებს რომ არ გადაეწუროთ იმედი, არა რა თქმა უნდა, მეშველება, იმიტომ რომ ადამიანს თუ მოინდომა, ყველაფერს შეუძლია. მას ყველაფერს შეუძლია ნამდვილად. და რამდენი მაგალითი გვაქვს ჩვენ, რომ ჩვენ და რომ მოდიოდნენ ეს ახალგაზრდები, რომელიც აი ჩაძურებული იყვნენ ამ თამაში და უცბად გონება გაუნათოთ. უცბად. ეს ხაშეს ეკლესიის წიაღში არის შესაძლებელი, ხა ჩვენ ბევრი ვიცით იგივე ბევრი მოძღვრის ინიციატივა იყო, იგივე მამაშალას აქვს ახლა ეს ინიციატივა, მათთვის სპეციალური პარაკლისებია და სხვაშეს ბევრი ახალგაზრდა და რაც ადამიანს შეუძლებელია, მართვის ის ყველაფერი შესაძლებელია. რა თქმა უნდა, ნამდვილად ეს შესაძლებელია, თუმცა რთულია. და ალბათ ჯობია რომ არ დაიწყოს და არ მოხდეს ამაში ამ მორევში, ვიდრე მოხდეს და იქიდან მერე გამოყვანაზე იწვალოს მანაც თელმა ოჯახმა და თელმა სახელმწიფომ და აი როგორ არ მოხდეს ამაში რას ხედავთ? აი ხომ არ არის სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს იგივე განათლების სამინისტროს წილი ან შემადგენელი, როგორ გავზარდოთ ეს შვილები ისე რომ ნაკლებად დაზიანდნენ და არ მოხვდნენ ამ მორევში? სულაშვილი, ჩვენ ძალიან კაი პროექტები ქონდა ჯანსაღის ცხოვრების წესთან დაკავშირებით. ალბათ აი ახალი წლის შემდეგ ფიქრობთ, რომ განათლების სამინისტროსთან ერთად და თავრობასთან ერთად ეს პროექტები ხელახლა ამოუწიოთ, იმიტომ რომ აი წინა
კომისიის ხსომაზე ჩვენ ეს გავაჟღერე და მიღებული იყო რომ სხვა შორის ეს საპილოტო პროგრამები განხორციელდება რამოდენიმე რაიონში. ყველა დიდი ენთუზიაზმით იყო მიღებული ეს პროექტები და მე რადგანაც ეს ამან თავისი ადგილი ვერ პოვა და დროებით შემოვიდა თაროზე ეს პროექტებიც ასე ვთქვათ გაჩერდა. მე ვფიქრობ ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ეს ზაპროექტები გქონდეს უკვე, ეს პროექტები უკვე ღის ფინანსებზე გამოვიდანო და მუნიციპალიტეტებთან ერთად განვახორციელოთ ეს პროექტები, ძალიან საინტერესო პროექტები არის და ზაპროექტები გქონდეს ამასთან. ასევე მინდა აღნიშნო, რომ აუცილებელია ჯანდაცვა მიხედოს ამ სფეროში რაღაცა გარკვეული ნაბიჯები გადადგას, რომ ეს სარეაბილიტაციო ცენტრები შეიქმნას. მე მაშინ მქონდა ახლა ფინანსთა მინისტრის მოადგილესთან საუბარი, რომ იქნებ დაავალდებულოთ ეს სათანადო ბიზნესი, რომ გარკვეული პროცენტები გადაუხადოს ამ სარეაბილიტაციო ცენტრებს და ეს ხალხი გაუშვათ სამკურნალოდ, ვინც ძირითადად ახლა დაავადებულები არიან და გამოკვეთილი არიან ამ ხრე, რომელიც ითხოვენ შველას, რომ ამ სარეაბილიტაციო ცენტრში მოხვდნენ და ასე ვთქვათ უფასოდ იმკურნალოდ. ხო, მაგრამ მანდ მე მგონი ესეთი სამკუთხედი იქნება, ეს გადასახადები მიდის ბიუჯეტში და ბიუჯეტმა უნდა დააფინანსოს, იმიტომ რომ ისეთ რა ბევრი მასში ხო გვაქვს ჩვენ ეს ისინი რა ქვია ინფორმაცია, რომ ძალიან ბევრი რა ქვია ქვეყანა ავალდებულებს მას, რომ გარკვეულ თანხა გადაიხადოს, რომლის ეს 1% იქნება, 2% იქნება, არ აქვს აღნიშნავს პროცენტები რამდენია, პირდაპირ მის მათი კურნალობის დაფინანსებაში. კი, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს გადაუხადა არა სარეაბილიტაციო, იმიტომ რომ ეს სარეაბილიტაციო ცენტრები ჯანთაძვის იმას სფეროს ეკუთვნის. რა თქმა უნდა. ხო და საბიუჯეტო ორგანიზაციები არიან და უნდა გადაუხადოს სახელმწიფოს, რომელიც პირდაპირ მიზანმიმართულ გადასახადი იქნება. მიზნობრივი გადასახადი იქნება ეს რა. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია სარეაბილიტაციო ცენტრები და ზოგადად მკურნალობა, იმიტომ რომ მათ ფსიქიატრიც ჭირდებათ, ფსიქოლოგიც ჭირდებათ, ზოგჯერ ნევროლოგიც ჭირდებათ. და ყველაფერ ამასთან ერთად თუ იქნება აი ეს ალიანსი ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის, რომ ეკლესიის ჩართულობა აუცილებელია ამ საკითხზე. თქვენ ხო ძალიან კარგად იცით რამ ხელა გამოცდილება ამასთან მიმართებაში, თუ რამდენად კარგია როცა ეკლესია და აი ჯანდაცვის სფერო ერთად არეგულირებენ ასაკითხებს. ერთი ხორციელად, მეორე სულიერად. აუცილებელია ნამდვილად და იგივე ეს ვთქვათ იქნება აი პარაკლისები თუ ლოცვა თუ ბევრი სხვა რა, მეიმიტომ რომ საუბრების ვერ აი ესეთი საუბრები მოძღვართა საუბრები ძალიან დიდ ფსიქოლოგიურ შედეგს იძლევა, ძალიან კაი შედეგები აქვს, ძალიან ბევრი. საერთოდ კი არ არის ეს, არ არსებობს ადამიანი რომლის ცხოვრებაშიც არ დადგეს აი კრიზისი, არ დადგეს რაღაცა, არ აღმოჩნდეს გართხმული მიწაზე. რაღაცის გამო არ აქვშობდა მით უმეტეს ეს თუ ნარკოტიკი ან თუ თქვა ეს ნარკოტიკი ძამძიმე თემაა ხო ფსიქოაქტიური ნივთიერებები და კიდე ამას დამატებული ეს ლუდომანია გემბლინგი რომელიც აი წარმოუდგენელი დამაზიანებელი ადამიანისთვის ეს განრთხული მიწაზე ადამიანს ყველაზე მეტად მაშინ ახსენდება ღმერთი ყველაზე მეტად მაშინ ჭირდება მას შემწეობა, იმიტომ რომ ადამიანური ძალები და რესურსები თითქოს აღარ არის და ერთადერთი რასაც ეყრდნობა ადამიანი არის უფალი და აი ეს პერიოდი არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვნად გამოსაყენებელი და რატომ ეს პერიოდი იცით, იმიტომ რომ როგორც წესი კრიტიკა არა აქვს. თამაშ დამოკიდებულება იწვევს კრიტიკის მორღვევას. აი მე რო ვთქვი თავიდან რომ 25 წლამდე თქო ქცევის კონტროლის და ღირებულებათა სისტემის და ანუ არას თქმა რომ შეძლოს ადამიანმა შემოთავაზებაზე, ამას ჭირდება ნებელობითი ქცევა, ხო, ნებისყოფა. აი ეს ამას ანგრევს თლიანად ერთი და არ აქვს კრიტიკა, არაფრით არ ჯერავს და აი ირწმუნება რომ ის არ არის დამოკიდებული, რომ უბრალოდ ერთობა, როცა უნდა მაშინ მორჩება. ეს რას ნიშნავს, რომ ეს არის მას კრიტიკულად საკუთარი ქცევა არ შეუძლია შეაფასოს და ამ შემთხვევაში ის კი არ იგონებს მართლა ესე ფიქრობს. აი ამაშია მთელი უბედურება და აი ეს კრიტიკის თავიდან დაწყება სხვათაშორის აი 12 ნაბიჯი, რომელიც ფსიქოაქტიურ ნივთიერებებზე მოიხმარება, ეს არის თავის დროზე ამერიკაში ბერებმა შემოიტანეს, ეს არის პირველი ნაბიჯი აღიარება პრობლემის, რომ მე
ვარ ავად. Მე მჭირდება დახმარება და ამ აღიარების შემდეგ იწყება. ეს არის პრობლემის გადაჭრის კენგსა. მანამ სანამ უარყოფს ადამიანი პრობლემას. და იძახის რა. სულიერებაში ეგრეა და თუ არ აღიარე, იქ შენდობას ვერ მოდის. ხო, და ზუსტად თუ არ აღიარე, შენდობაზე ლაპარაკიც არ არის და აქაც ეს არის, იცით, ამათ აი ეს მომენტი ძალიან უჭირთ, რომ აღიარონ, რომ არიან დაზიანებულები და საერთოდ აი ამას ძალიან დიდი ფსიქოლოგიური აქვს, სხვათაშორის საფუძვლები აქვს, ეს ოჯახიდანაც მოდის ხშირ შემთხვევაში. ჩვენი მაგალითიც თუ კი ვთქვათ, სულ მუდმივად მშობლები არიან პლანშეტებში, თუ კი მუდმივად იგივე ეს გადაფხიკე და მოიგე ლატარი, აი გაუთავებელი თამაში არის ძირითადი სტრატეგია, ბუნებრივია შვილებიც ამაში იზრდებიან და ამას სწავლობენ. და ეს არ შეიძლება ყველაფერი დაბრალდეს მარტო გარე ფაქტორს, ხო შიდა ფაქტორებიც არის, აქ არის უსიყვარულობის იმას აქ განცდაში, რომ ის არ არის საკმარისი და უსიყვარულოდ გაიზარდა და აკომპენსირებს ამით. კი, კი, ნამდვილად ფიგურია. ეს არის ძალიან პარადოქსი. ახლა რა შეიძლება ჩვენ მშობლებს გვეწყინოს და ვთქვათ, რომ რაზეა ლაპარაკი, მხოლოდ სიყვარულში გაიზარდნენ ჩვენი შვილები, მაგრამ ისინი ხედავენ უსიყვარულობას და უპატივცემულობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ადამიანს ნაკლები დორჩება უკვე ურთიერთობაზე და ახლა ჩვენ დროს უფრო სხვანაირად იყო. დღეს უკვე ოჯახი უფრო ერთად იყო რაღაცა, დღეს ეს მობილურები, ეს კომპიუტერი, ეს პლანშეტები, ტელევიზია, ისეა რომ ყველა შიგნით არის და რაღაც ერთმანეთს ნაკლებ დროს ვურთმობთ. ერთად სადილი აღარ არსებობს. ხო, ერთად სადილი, აი რაღაც ეგეც ვაყობა ეს არა. აი ეს არის ჩამოშლა იწყება. რა თქმა უნდა. ოჯახურ დონეზე იწყება ეს ჩამოშლა. და რაღაცა წარმოქმნის იმას, რომ აი ჩემს შობლებს არ ცალია რაღაცები და ისინი სამაში იმაში იძირებიან და იქ პოულობენ თავის იმას აფეთქებს. და აღარ ვლაპარაკობ დანგრეულ ოჯახებზე, ხო, რომელიც ბავშვისთვის არის კატასტროფა, ნამდვილად. და ეს არის, ამას ახლა მე არ ვიცი რა კანონი უშველის, მაგრამ კანონში ვერ ჩაწერ, საერთოდ მორალი კანონზე მაღლა დგას, ხო? კანონები შეიძლება ბევრნაირი კანონი იყოს, მაგრამ მორალი არის ერთი. ის არის ადამიანს, რაც განასხვავებს ცხოველისგან. ყველაზე მეტად ბევრი რამ განასხვავებს, რა თქმა უნდა, მაგრამ მორალური კანონები, შინაგანი კანონები და ის კოდექსი, რაც გვაქვს, ეს 10 მცნება, ხო? და ეს არ არის მარტო ქრისტიანებისთვის, ხო? ეს არის ზოგადად ზოგად საკაცობრიო მორალური კოდექსია. და აი ამისი ამაზე დაყრდნობა არის აუცილებელი და აღზდაში მორალურ პრინციპებზით გაზდა და აღზდა არის მნიშვნელოვანი ამ ჩვენი შვილების და ჩვენი ახალგაზრდობის. დღეს თლიანად იირღვევა ყველაფერი და რაღაცნაირად ყირაზე ამო ყირაზე დადგა. და ამ დროს ეს ინიციატივა ისევ რომ დაუბრუნდეთ სახელმწიფო სამთავრობო ინიციატივას, ნამდვილად რაღაცა გადა მაშველი რგოლივით გამოიცდა. ეს არის ირმის ნახტომებით, აი რაღაცნაირად ძალიან ციგალად გულინაბიჯია და მე ძალიან მიხარია და ახლა მე რა მინდა ისევ ახლა კიდევ თქვა რომ არ ვინდა რომ გამომრჩეს რა და მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო ჩვენს ფსიქოლოგებს და ფსიქიატრებს, ჩვენი ჯგუფის, ასე ვთქვათ, რომლებმაც აი სასწაული გააკეთეს, იმ ხელა შრომა ჩადეს, იმ ხელა მასალები შეაგროვეს. თავიანთი აი 10 დისერტაცია დაიცვებოდა ამ 25 წლამდე ასაკის განსაზღვრა დაკავშირებით, რომ დაემტკიცებინა თავრობისთვის, რომ ეს ნამდვილად ესია, რომ აუცილებელია 25 წლამდე ასაკის მოსახლეობისთვის ეს შეზღუდა, რომ ეს არის პედიატრიული ასაკი და არ შეიძლება ადამიანს ამ იმაში მიუწეთ ასეთი თავისუფლება, რომ მან თავისი ბედი ამ მხრივ წარმართოს. ეს იყო აი რაღაც კოლოსალური სამაშველი შედეგი და მე მათ ყველას დიდებას განსაკუთრებით თქვენს კეთოსის და ყველას, ახლა ჩამოთვალო, ყველა ვიღაცა გამომრჩება და აი ნინო უკრო და ყველას ვიღაცა გამომრჩება, მაგრამ არ მინდა რომ გამომრჩეს, ამიტომ ყველას დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ დამხრივ. ნამდვილად და ეს იყო, ეს არის ყველაზე რთულად გასატანი თემა, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი ნაშრომი დაიწყო, ძალიან დიდი ნაშრომი და რომლის საწინააღმდეგო ერთი სიტყვაც ვერ დაგვიდეს ჩვენმა ასე ვთქვათ მოწინააღმდეგებთან. ხო, ნამდვილად ესე იყო და თუმცა ჩვენ მოდით ესე ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა, ბიზნესი არ უნდა დაზარალდეს, არ უნდა დაზარალდეს სახელმწიფო ბიუჯეტი, მაგრამ
აქვს მნიშვნელობა იმას, თუ რით ივსებას ბიუჯეტში? შრომით, ნაძარცვიფულით, სუიციდებზე, სახლის დანგრევებზე, ოჯახის ჩამოსვლაზე, ამით შეძენილი ფულით, თუ ვთქვათ იგივე შრომით? და მე ხშირად მითქვამს ამ ბიჭებისთვის, რომ არ გინდოდეს ეს ჯეკპოტი, იმიტომ რომ იმ ხელა გადასახადი მოყვება. ეს იმდენ ადამიანური სიცოცხლით, ჯანმრთელობით, ურთიერთობებით და ისეთი მწარე ხდება ეს ფული, იმიტომ რომ არ არის ნაშრომი. დიახ. ბედნიერება არ მოაქვს მათთვის ეს. არ მოაქვს, ნამდვილად არ მოაქვს. ახლა შეიძლება ეს ვიღაცამ თვითონ თუ არ გამოუცდია, ვერ წარმოიდგინოს, მაგრამ ნამდვილად უბედურება მოაქვს ამ ფულს, რომელიც არის აი ესე უცბად თავზე დაეცა ადამიანს. და იშვიათად, რომ ეს ფული, ესეთი ფული ადამიანმა სასიკეთოდ გამოიყენოს. რაღაცნაირად ისევ ბრუნდება თამაში, ისევ წაგებებში და ამას იკარგება, ინგრევა ოჯახები, ინგრევა ჯანმრთელობები და გადასახადი არის ძალიან დიდი. და ეს ქმედება, რომ იწევს უკუ ქმედებას, რომ ჩვენი უკიდეგანო გართობა და თამაში შემდგომში მოიტანს დაავადებებს, მოიტანს რაღაც გაჭირვებებს, მოიტანს იმ პრობლემებს, რაც გვაქვს, ესეც არის აბსოლუტურად ფიზიკის კანონია. და მესმის ახალგაზრდას უჭირს ახლა ამაზე, ვერც გაიაზრებს ამას ბოლომდე, მაგრამ ალბათ ასაკოვანი ადამიანები მაგისთვისაც არიან საჭირო, რომ ვთქვათ, თავისი გამოცდილება და თავისი ცოდნა მოახმარონ ქვეყანასაც და იგივე ვთქვათ, მსგავს ინიციატივებს. და კიდევ, როდესაც ეს ყველაფერი ვთქვათ 1 იანვრიდან გაეშვება და როდესაც იქნება უკვე კანონი შევა აღსრულებაში, შემდგომში რას ველოდებით, რა მოლოდინები გვაქვს ჩვენ ამ მიმართულებით? მე სხვა შორის შეიძლება ბევრს არ მიაქცია ყურადღება, მაგრამ მე ძალიან მიაქცია ყურადღება იმის საკითხს და ძალიან მოხარული ვარ, რომ პრემიერ-მინისტრმა კაფიოთ უთხრა ამ სექტორის წარმომადგენლებს, რომ ჩვენთვის ეს თქვენი სექტორი უკვე აღარ არის პრიორიტეტული. კეთილი იქნებით და გადაეწყვეთ სხვა ბიზნესში. მოახციეთ თქვენი საქმიანობის დივერსიფიკაცია. არ მომელოდი სხვათაშორის, მაგრამ როცა ეს განხილვები იყო პარლამენტში, ბატონო დავით სონგულოვმა პირდაპირ მიახალა უთხრა მათ, რომ ჩვენი ესა ქვია გუნდის ასე ვთქვათ, ხელვა არის შემდგომში მომავალში, რომ ეს სექტორმა თავის თავი უნდა დაამთავროს მოღვაწეობა და უნდა გადავიდეს სხვა სექტორში. მე ფიქრობ, ეს ძალიან დიდი სიგნალი იყო მათთვის, ეს პერიოდი, რომელიც მათ მიეცათ, სწორედ ამას ისახავდა. იმიტომ რომ კაფეთ არის გაცხადებული, რომ მეორე ეტაპის სამუშაოებზე, რა ქვია, ონლაინ თამაშები მთლიანად აიგრძელება, მთლიანად აიგრძელება, როგორც საქართველოს მოსახლეობისთვის, ისე უცხოელი მოსახლეობისთვის, მოთამაშეებისთვის. და გარკვეულ მატჩებში მოექცევენ ასევე მიწის კაზინოს რუბელები. ხო და ამიტომ მე ფიქრობ, რომ ეს ძალიან სწორი განაცხადი არის, ძალიან სახელმწიფოებრივი აზროვნება არის და მე მინდა მადლობა მოუხადო ამისთვის ჩვენ პრემიერ-მინისტრს და ამ გუნდსაც, რომელმაც დღეს ეს შედეგი დადო. და მიმართო მათაც, რომ აი სათამაშო ბიზნესის წარმომადგენლებს, რომ თქვენს მოეგეთ გონს, გთხოვთ, ნუ დააზარალებთ, ნუ თქვენ ოჯახებს, ნუ სხვის ოჯახებს, არა აქვს მაგას მნიშვნელობა, ქართული საქართველოს მოქალაქეები იქნებიან თუ სხვა ქვეყნის წარმომადგენლები იქნებიან, იფიქრეთ უფრო საღბიზნესზე, სადაც ჯანმრთელ ბიზნესზე და კონკურენტულია ბიზნესზე. ეს არის სახელმწიფო აზროვნება. სხვისი უბედურების ხარჯზე არ უნდა მიიღოთ შემოსავალი და არ უნდა მოხდეს თქვენი ესე ქვია ბიუჯეტის გამდიდრება. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის და ესეთი აქტუალური თემისთვის. მე იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენი თანამშრომლობა კვლავაც გაგრძელდება და კვლავაც გიხილავთ ჩვენ სტუდიაში აქტუალურ თემებზე სასაუბროთ. მე კი მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო საზოგადოებრივი ინიციატივის პლატფორმის თავმჯდომარე ბატონი გია ბაიჭაძე. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.